ჩვენთან არის ღმერთი. დღეს მესამე კვირას დიდი მარხვისა ტრადიციულად აღევლინება და აღესრულება ეკლესიაში ჯვრის თაყვანისცემა, იმიტომაც არის გამობრძანებული შუა ტაძარში გამშვენებული ჯვარი უფლისა და ასევე მაუწყებელია დღევანდელი დღე, რომ ხდება განზოგება დიდი მარხვისა. სამ დღეში, ანუ 4 შაბათ დღეს იქნება განზოგება, რაც ნიშნავს, რომ ნახევარი მარხვა გავლილია და ნახევარი გასავლელი გვაქვს კიდევ, მაგრამ ჯვრის თაყვანისცემა გვახსენებს, რომ მალევე იქნება მაცხოვრის ჯვარცმა და ძლევამოსილი აღდგომა მისი. ჩვენ ჯვართან დაკავშირებით ბევრი გვისაუბრია სხვა შემთხვევებშიც და ალბათ უფრო მეც ვისაუბრებთ შემდგომში, როდესაც იქნება შესაბამისი ადგილი წაკითხული ან სამოციქულოდან ან სახარებიდან, მაგრამ დღევანდელ დღეს მინდა არა ჯვართან დაკავშირებით, არამედ ვისაუბრო, ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, ჩვენთვის ხშირად გაუგებარზე, პავლე მოციქულის სიტყვებზე, რაც დღევანდელ დღეს მოვისმინეთ სამოციქულოს საკითხავიდან. დღეს ავიკითხეთ ებრაელთა მიმართ ეპისტოლის მეოთხე თავის ბოლო და მეხუთე თავის დასაწყისი. სადაც საუბარია ძველ ქართულად მოვიყვან დაახლოებით ტექსტს და შემდგომ ვთარგმნოთ, რომ გასაგები იყოს შინაარსი. ძალიან ღრმა საღვთისმეტყველო ნააზრევი პავლე მოციქულისა, როგორც ყველა ნააზრევი მისი, რომელიც სხვადასხვა პლასტოვანია ხშირ შემთხვევაში და თუ კი კონტექსტი არ ვიცით, გაუგებარი იქნება პავლე მოციქულის სიტყვები ხშირად. პავლე მოციქული ამბობს ესეთ რამეს, რომ გვივის ჩვენ მღვდელმთავარი, რომელმაც განვლოცანი ძე ღვთისა იესო ქრისტე, რომელიც იწოდა მღვდელმთავრად არა ნატაცებად, არამედ ეს პატივი მას უბოძა მან, ვინც თქვა, ძე ჩემი ხარი შენ, რადგანაც თქმულია, შენ ხარ მღვდელ უკუნისამდე წესამაზე და მელქისედეკისა. და ყოველნი მღვდელნი კაცთაგან დადგინდებიან, ოღონდ შენ არა. აი დაახლოებით შინაარსი ესეთია. რაზეა საუბარი? გასაგებია, რომ მაცხოვარზეა აქ მინიშნება, მითითება, მაგრამ უწოდებს ძალიან მნიშვნელოვან სიტყვას. შენ ხარ მღვდელ, სხვაგვარად მღვდელმთავარი, მელქისედეკის წესით. გაუგონორი სიტყვებია ეს. ებრაელისთვის ეს რო გეთქვათ, ერეტიკოსი იქნებოდა ყველა ჩვენგანი. რატო? იმიტომ რომ მღვდლობის პატივი მელქისედეკს კი არ ქონდა, არამედ ქონდათ ლევიტელებს. ვინ არის ეს მელქისედეკი? რომ მღვდლად იწოდება ჯერ და მისი წესისამებრ, ესე იგი მისი სჯულის მიხედვით, ქრისტეც მისი მსგავსია. ვინ არის მელქისედეკი? მელქისედეკი იმდენად მისტიკური პიროვნება ზოგადად ბიბლიის ისტორიაში, რომ თუ კი მაცხოვართან შედარება არ ხდება ამ პიროვნებისა, გაუგებარია დღესაც ებრაელთათვის ვინ იყო ეს პიროვნება. ბიბლიაში როგორი თხრობაა? ძალიან მცირე, აი ამ ხელა სქელტანიან წიგნში, ძველ აღთქმაში და ახალ აღთქმაშიც, ერთადერთხელ არის ისიც სამი მუხლი ეთმობა შესაქმეთა წიგნში. შესაქმის დაბადების წიგნი, პირველი ბიბლიის წიგნი, აბრაამის ცხოვრება, სხვაგვარად აბრაამის ცხოვრებასაც უწოდებენ ძველად ამ შესაქმის წიგნს. აი ესეთი თხრობა არის მე-14 თავში ამ შესაქმეთა წიგნისა, მე-18 მუხლიდან მე-20-ის ჩათვლით, სამი მუხლი მხოლოდ. აი ესეთი თხრობაა მელქისედეკთან დაკავშირებით, რომ როდესაც ლოტი გამოეყო აბრაამს, ძმისშვილი აბრაამისა, მიდის სოდომში. აბრაამის მწყემსებსა და ლოტის მწყემსებს შორის ცილობა ჩამოვარდება და აბრაამი ეუბნება თავის ძმის წულს,
ჰარანის შვილს, გარდაცვლილია ლოტის მამა, აღზარდა ა ブラ ამას შვილივით ლოტი. შეიძლება ისე ვთქვათ. და ეუბნება რომ აირჩიე შენ ადგილი, შენ თუ დასავლეთით წავხალ, მე აღმოსავლეთით და პირიქით. ლოტმა აირჩია სოდომის ქვეყანა, რადგანაც ნაყოფიერი იყო ეს მიწა, ბიბლიაში ესია და დამკვიდრდა იქ. ცხოვრობს რამოდენიმე ხანი, სანამ ღმერთმა გაანადგურა ეს სოდომის ქალაქი. იქ ცხოვრობს ლოტი მშვიდად. და ხდება ესეთი მოვლენა, რომ 5 მეფე სხვადასხვა ქვეყნის შეთქმულებას მოახდენენ სოდომელთა წინააღმდეგ და მიდიან ამ ქალაქების სოდომისა და გომორის დასატყვევებლად. გაანადგურებენ, გაძარცვავენ ამ ქალაქებს და ტყვედ წაიყვანენ მოსახლეობას, მათ შორის ლოტიც, რომელიც ცხოვრობს სოდომში. ამის შესახებ ა ブラ ამი შეიტყობს და წერია რომ 318 რჩეული მონა მისი მსახური წავა ა ブラ ამთან ერთად დაამარცხებენ მეფეებს და აი როდესაც ბრუნდება შინ ამ ნადავლთან და გათავისუფლებულ ხალხთან ერთად ეს ა ブラ ამი მიეგებება გზად ესეთი სიტყვებია ეპითეტი მელქისედეკთან დაკავშირებით მიეგებება მელქისედეკ დიდი ღმერთის მღდელი და სალემის მეფე თუ მეფეა მღდელი როგორ არის თუ მღდელია მეფე როგორ შეიძლება იყოს გაუგებარია და შეეგებება და მიართმევს პურსა და ღვინოს და ეუბნება კურთხეულას ღმერთი ა ブラ ამის რომელმაც გაათავისუფლა და მისცა უფლება ა ブラ ამს რომ დაემარცხებინა თავისი მტრები და სხვა მიათეს შეწირავს ა ブラ ამი თავისი რაც კი აქვს მელქისედეკს და ქრება მელქისედეკის პიროვნება სად მიდის რა სალემის მეფე რა უზენაესის მღდელი რაზია საუბარი ზოგადად რატოა გაუგებარი ეს ყველაფერი იმიტომ რომ თუ კი ჩვენ ქრონოლოგიურად მივყვებით ძველი აღთქმის ისტორიას პირველი მღდელი მელქისედეკი კი არ არის არამედ არის აარონი ძმა მოსესი როდესაც 10 მცნება ჩამოიტანა სინაის მთიდან მოსემ აი შემდგომ უკვე ადგენს მღვდლებს და მღვდელმთავრებს და შესამოსელიც მაშინ იწერება, იხატება, იკერება და ასე შემდეგ, სამღვდელო, ეფოდები და სხვა, რაც სამღვდელმთავრო მსახურებისთვის არის საჭირო. მანამდე აბსოლუტურად მოსემდე ესე იგი და აარონამდე ჩვენ ბიბლიაში ვერ ხვდებით მღვდლობის დადგენის წესს. დგინდება მღვდელმთავრად აარონი, პრეტენზიები აქვს სხვა ტომის წარმომადგენლებს და მთელი სასწაულები მოხდება, ამ ახლა გავაგრძელებ, იმიტომ რომ დაიტვირთება ჩვენი საუბარი. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ აარონი და მისი შვილები პირველი მღვდლები არიან და ლევიტელები, ანუ 12 ტომიდან ერთ-ერთი ლევის ტომი იქნება მსახური ტაძრისა. აი ამ ჯიშიდან, ამ მოდგმიდან არის სამღვდელო დასი და არა მელქისედეკიდან. ვინ არის ეს კაცი? გაუგებარია. ეხლა მეორე, სალემის მეფე. სალემი ითარგმნება როგორც მშვიდობის ქალაქი, ანუ სხვაგვარად, როგორც განმარტება გვეუბნება, სალემი ძველი სიტყვა არის იერუსალიმისა, იერუსალიმის მეფე. იერუსალიმის მეფე, ვინც დედაქალაქად აქცია იერუსალიმი, ეს არის დავით მეფე. და სულაც არა მელქისედეკი ისტორიის მიხედვით. და პირველი მეფე მელქისედეკი კი არ არის ისრაელში. არამედ არის საულ მეფე. ანუ ცხებული ღვთისა ბერძნულად ქრისტოს, ქრისტე, ებრაულად მესია, პირველი ცხებული მელქისედეკი კი არ არის. არამედ არის სამუელისაგან დადგენილი და ზეთ ნაკურთხი და ცხებული საულ მეფე. კიშის ძე. ეს თუ გაინტერესებთ ამის ისტორია, შეგიძლიათ ნახოთ პირველი მეფეთა წიგნის მერვე თავიდან, როდესაც ებრაელები მივლენ სამუელ წინასწარმეტყველთან და ეუბნებიან, რომ
დაგვიდგინე ჩვენ მეფე ისეთი როგორიც სხვა ხალხებს ყავთ და ღმერთი ეუბნება სამუელს შენ ამ სიტყვებით შენ კი არ უარყო ხალხმა არამედ მე უარყო მაგრამ მიუხედავად ამისა რომ მოითხოვეს მიუხედავად არ მოწონებისა ამ ამბის ღვთის მიერ მაინც უდგენს ებრაელებს მეფეს პირველი მეფე საული შემდგომ მისი ძე არ ხდება მეფე არამედ იესეს ძე დავითი რომელმაც დააფუძნა შეიძლება ვთქვათ იერუსალიმი მანამდე იყო ქალაქი იერუსალიმი მაგრამ დედაქალაქად დავითმა გახადა იგი და შემდგომ სოლომონი შემდგომ რობოამი და ორად იყოფა სამეფო და მთელი ამბებია ისტორიული ესე იგი დავითი მეორე მეფე და მის წინ საული მელქისედეკი ქრონოში არ ჯდება ანუ დროში არ ჯდება შესაბამისად ძალიან საინტერესო იყო ყოველთვის ებრაელთათვის ვინ არის ეს კაცი და პავლე მოციქული წარმოიდგინეთ რა აზროვნების კაცია გარდა ამ თხრობისა რაც კანონიკურ ძველ აღთქმაში იკითხება რაც მოგიღებით არა კანონიკურ წიგნებშიც ხდება ჩვენ ოღონდ არა ბიბლიაში შემავალ არა კანონიკურში არამედ ებრაულ ტრადიციაში არა კანონიკური აპოკრიფული წიგნები არსებობს მაგალითად არსებობდა ესეთი ებრაული ყაიდის წიგნი ენოქის წიგნი სადაც ნათქვამია რომ მელქისედეკი არის ღვთის სიტყვისაგან ნაშობი პიროვნება ზღაპრით მოსილი ძეგლი არის აპოკრიფული ენოქის წიგნი მაგრამ რადგანაც არსებობს მითქმა მოთქმა და გაუგებრობა მელქისედეკთან 1000 გვარი ინტერპრეტაცია ხდება ხალხის მიერ ესე იგი ღვთის სიტყვის ნაშობი ეს ერთი ეხლა მეორე პირველ საუკუნეში იყო ესეთი იუდეველი ფილოსოფოსი ძალიან მნიშვნელოვანი ფილონ ალექსანდრიელი ეს არის ქრისტეს შობამდე პირველი საუკუნე და ქრისტეს შობის შემდგომ პირველი საუკუნე როგორი პიროვნება ფილონი ალექსანდრიელი წარმოშობით ებრაელი ალექსანდრიაში მოღვაწე ხოლო ალექსანდრია იმ პერიოდში არის ფილოსოფიზირებული სამყარო პლატონის ფილოსოფიის მიმდევრები განათლებული ანტიკურ ფილოსოფიაში და ეს იუდეველი არა უხეშ კანონს მიყვება ებრაულს არამედ ამ ებრაულის გაუხეშებულ კანონს უძებნის ალეგორიზმს ალეგორიულ განმარტებებს და ამბობს ესეთ რამეს მას სხვადასხვა ნაშრომები აქვს და ერთ-ერთი აბრაამის ცხოვრება და ალეგორიების წინა შესახებ ალეგორიების შესახებ ესეთი წიგნი აქვს იქ მელქისედეკს რო ეხება ამბობს ესეთ რამეს რომ მან მელქისედეკმა საკუთარი თავი იკურთა მღვდლად თავისი სიწმინდის გამო აბსოლუტურად გაუგებარია რომ შეიძლება ესეთი რამე თქვა კანონიკურ ძველ ან კანონიკურ ახალ აღთქმაზე საკუთარი თავი იკურთხა სიმართლის გამო სიმართლის კაცი რო იყო მიმდევარი იყო მღვდლობისა ვერ გაიგებ კაცი ამოგდებული აბსოლუტურად კანონიკიდან მეორე ალეგორიების შესახებ მსჯელობაში ამბობს ფილონი იგი მელქისედეკი სხვა არავინაა თუ არა ღვთის ლოგოსი ანუ ღვთის სიტყვა პირდაპირ ქრისტეთ უწოდებს ოღონდ არა იმ გაგებით რაც იოანემ უწოდა პირველიდან იყო სიტყვაი ანუ ლოგოსი არამედ თავისი ფილოსოფიური სისტემის ნაწილად აღიარებს მელქისედეკს დაახლოებული აზრი ქრისტიანობასთან უკვე იოსებ ფლავიუსი ებრაელი ასევე ისტორიკოსი ისეთი დიდი სიმაღლის კაცი არ არის როგორც ფილონ ალექსანდრიელი ისტორიკოსია ფილოსოფოსი არ არის იოსებ ფლავიუსი ამბობს მელქისედეკი არის ქანანელთა მეფე და იერუსალიმის მეფე ესეც გაუგებარია ეს ფილონი და იოსებ ფლავიუსი არიან პირველი საუკუნის მოღვაწეები
რატო ვახსენეთ ეს ყველაფერი ჩვენ? იმიტომ რომ ეს კონტექსტი თუ არ იცის პავლე მოციქულმა და ებრაელებმა თუ არ იციან, ვერ გაიგებენ რატომ ელაპარაკება პავლე ებრაელებს ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში მელქისედეკზე, რომლის აღთქმაც და პიროვნებაც ახსნილია ქრისტეთი. ქრისტეზე გადავიტანოთ ჩვენი ყურადღება. ქრისტე მღვდელმთავრად რო იწოდება და მოციქულები რო იწოდებიან მღვდელმთავრებად, ვინ აკურთხა ეს მოციქულები მღვდელმთავრებად? ქრისტემ. ქრისტე ვინ აკურთხა მღვდელმთავრად? არავინ. თვითონ არის მღვდელმთავარი, რომელიც წესით, ლევიტელთა წესით, ანუ აარონის წესით, მოსეს შემდეგ რომ მოდის? არა. არ უკურთხებიათ ლევიტელებს მღვდლად მაცხოვარი. თვითონ იკურთხა, ბუნებითი მღვდელმთავარია და მაგიტო. და მეორე მხრივ, ესე იგი ბუნებით მღვდელმთავრობაზეა, როგორც მელქისედეკთან დაკავშირებით. მეორე მხარე, მეუფე, მელქისედეკი არის მეფე, ცხებული ღვთისა. იერუსალიმის ქალაქის პირველი მეფე. მეფე არის ცხებული, ანუ ქრისტოს, როგორც მოგახსენეთ. ვინ აკურთხა ქრისტემ მეფეთ? ანუ ქრისტეთ ცხებულად ვინ აკურთხა? არავინ. თუ არა ღმერთმა. ცხებული იმიტომ ეწოდება მაცხოვარს, რომ თავად არის მცხებელი თავისი ადამიანური ბუნებისა. ბუნებითად ცხებული და ბუნებითად ცხებული. ბუნებითად მღვდელმთავარი და ბუნებითად მსხვერპლი თავისი მღვდელმოქმედებისა. აი ხა წარმოიდგინეთ, აი ამ კონტექსტში ერთიანობას რო აიღებ, ეს გაუგებარი მელქისედეკი ხდება გასაგები ქრისტეს განკაცებითა და ქრისტეს მანგალითით. და როგორ მიმართავს პავლე მოციქული ებრაელებს? ქრისტე, უпростоრად მელქისედეკი, რომელსაც დღესაც კი ეძიებთ თქვენ ფილონ ალექსანდრიელის, იოსებ ფლავიუსის, თუ სხვადასხვა არ ჩამომითვლია მე უამრავი წყაროა ამასთან დაკავშირებით ებრაულ ტრადიციაში. და ყველგან აუხსნელია ვინ არის ეს კაცი. არც ხელდასხმა აქვს სამღვდელმთავრო და არც ხებულობა სამეფო. ვინ არის მაშინ? ვინ არის და სწორედ წინასახია მაცხოვრისა? მაცხოვრით იხსნება მელქისედეკის პიროვნება, რომელმაც განვლო ცანი, ანუ ანგელოსთა მწყობრნი. და ამიტომაც დავითმა ფსალმუნში ერთადერთხელ, ესე იგი, თუ დაბადებაში შექმნათა წიგნში, როგორც პიროვნება გვეცხადება მელქისედეკი, მეორე გზის ფსალმუნში, 119 ფსალმუნში, დავითი ამბობს, შენ ხარ მღვდელ უკუნისამდე, ანუ დაუსრულებლად წესსამაზე და მელქისედეკისა და არა ლევიტელთა წესის მიხედვით. აი ესეთი ურთიერთ პარალელური გზები არის ერთი მხრივ მელქისედეკის პიროვნებასთან დაკავშირებით და მეორე მხრივ მაცხოვრის მღვდლობისა და მეუფებასთან დაკავშირებით. ერთი მეორით იხსნება. თუ კი დაებადება ვინმეს კითხვა რომ რატომ ეწოდება მაცხოვარს მეფე ან მღვდელმთავარი, იმიტომ რომ მელქისედეკი იყო, შეიძლება ვთქვათ, ის ქრისტეს განკაცებამდე, ვინც ბუნებითად და ალეგორიულად გავს ქრისტეს. სხვაგვარად წარმოუდგენელია. და ამით ეუბნება ებრაელებს პავლე მოციქული, რომ ქრისტე თუ თქვენთვის გაუგებარია, საიდან აქვს მეფობა და მღვდელმთავრობა, რატო არის გაუგებარი? თქვენც ხო გყავთ ისტორიაში ესეთი პიროვნება და რატო უნდა იყოს გაუგებარი ეს ყოველივე? ამიტომ ასრულებს შენ ხარ მღვდელ უკუნისამდე წესსამაზე და მელქისედეკისასა. დაგლოცოთ ღმერთმა, გაგაძლიეროთ უფალმა, მოგცეს ძალები და სიმტკიცე, რომ ბოლომდე მივიდეთ ჩვენი ღვაწლით, რაც შეგვიძლია, მარხვის ბოლომდე და ვეზიაროთ ძლევამოსილ აღდგომას უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი.
სამშაბათს გვექნება საღამოს ლოცვა, ოთხშაბათს ხარების დღესასწაულია მოგეხსენებათ. დავიწყოთ საათზე ოთხშაბათს ნილი არის თევზით ოთხშაბათს. შაბათს გვექნება